კვლავ საოკუპაციო რეჟიმის წყობაში რჩება ქარელის მუნიციპალიტეტიდან რუსია ოკუპანტების მიერ გადაცებული დიტო მამაგულიშვილი. ის ბიძაშვილთან 13 წლის ტატო მამაგულიშვილთან ერთად სოფელ დვანიდან გუშინ საღამოს გაიტაცეს. როგორც ცნობილია, არასრულწლოვანი გუშინმე ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის დახმარებით გაათავისუფლეს და უკვე საკუთარ სახლში იმყოფება. ტატო და დიტო მამაგულიშვილები სათევზაოდ იმყოფებოდნენ. ისინი რუსმა ოკუპანტებმა საოკუპაციო ხაზთან ახლოს დააკავეს. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით და ცხინვალის მილიციის წინასწარი დაკავების იზოლატორში გადაიყვანეს. ეს წუთია მოვიდა. Რა ვიცი, რამდენიმე საათი იყო დაკავებული, მშვიდობით დაბრუნდა. Რა ვიცი, აი ნერვიულა და ახლა არ აუშავს. მადლობა. ეს პოლიციაშიც რა დაგვეხმარდა გამოუშვის. ესეთი პირობებში ცხოვრება მართლა არ შეიძლება გაუსაძლისი. აქამდე თუ დიდებს იჭერდნენ, ახლა ბავშვებზე გადავიდნენ. როგორ შეიძლება ყოლა დაუშვებელი, რომ არასრულწლოვანი წაიყვანო და დაჭერილი ყავდეს. არაფრის გულისთვის, რომ თევზაოს ბავშვი. თოში რა ხომ ასეთი შემთხვევები მიეპარები და მიყავთ ხომ. იქ რაღაც წახალისება აქვს ფინანსური თუ მატერიალური რაღაცის ამბავი ხომ და ძალიან ყურადღებით არიან საზღვართან ახლოს ვიკაცა. ხშირია და ის შემთხვევები, რომ საზღვართან მიახლოებულიც კი მიყავთ ხომ რა, ასეთ შემთხვევებიც არის. და რა ვიღაცა გადადის საზღვარს და არ ყვევს.